გამარჯობათ მეგობრებო, დღეს უნდა გადავიღოთ ვიდეო FC Mobile-ზე და უნდა ვითამაშოთ სხვადასხვა თამაში და ვნახოთ მოვიგებთ თუ არა. ეს არის ჩემი პირველი ვიდეო YouTube-ზე და იმედია იქნება ბევრი ლაიქი. და ასევე გამოიწერთ არხს. ახლა შევდივართ FIFA-ში. უნდა ავიღოთ სხვადასხვა რევარდები. სხვადასხვა ტოკენები და რაღაცები მომცა რა. დიდი ხანია არ შესულვარ და ეს არ გვინდა არც ეს. მოდი ამასაც შევეშვათ. ო, კვარაცხელია აქ. რაც ძალიან კარგია. და მოდი ავიღოთ ჯემები. რა 400 ჯემი, კარგია. უი, აქ კიდე დარჩენია რაღაცა. ესეც ავიღოთ და ესე კარგი. ახლა შევიდეთ სთორში და გავხსნათ ერთი პაკი. ანუ ერთხელ რა რო გავხსენი, აი ეს პაკი 3000-იანი დამიგდო, აა ეს აღარ არის აქ. ლანჩო 109-იანი. პირველივე ცდას და ახლა ვნახოთ თუ დაგვიგდებს რამე კაის. ხო ვნახოთ. აუ, ეს არ არის კაი. 105-იანი იქნება. აი. ეს არ ვიცოდი, ეს ფეხბურთელი ძალიან კარგია. ძალიან კარგია, აი ეს დავაგდეთ. ნუ ნორმალურია. მოდი კიდე, აუ, რატო გამოვედი, მოდი კიდე გავხსნათ რაიმე პაკი. მოდი იყოს აი აქეთ. კაი, მოდი ეს გავხსნათ, აი ჩელსის. არ მგონია აქ მაინც და მაინც კარგი რამე თუ რომ დამიგდოს. მაგრამ ვნახოთ. ვცადოთ. არ მგონია 111-იანი პალმერი დამიგდოს მაინც. მაგრამ ეგ თუ დამიგდო, რა ვიცი, ძალიან კარგი ეღბალი მქონია. კარგი. ეს არის ესპანეთი. ეგ აა ვინა? აა, ჩელსის მეკარე. რობერტ სანჩეზი. გასაგებია. აქ არ გვინდა ტოპ ივენთებში რა free. არ მომცეს რა. რამე კაი. 105-იანი რა. აქ ახლა აა მოდი კიდევ გავხსნათ ეს ჩელსის პაკი რა და ერთით და მეტი ჯემი აღარ გვაქვს რამე პაკის გასახსნელად. კარგი პაკის გასახსნელად, ხო? მე რამე კაი, რამე კაი. ინგლისი დაცვა და რა თქმა უნდა. ეს არის კოლვილი. ხო, ნუ ნორმალურია. ფლაცულიც არა. გავიდეთ. ხო, აი ეს არის ჩემი გუნდი რა. ეს დავამატოთ. ანუ აი ამ ნანჩოზე გეუბნებოდით და გავაძლიერე ეგრევე. ეს უჩვენს არ. კაი. ახლა შევიდეთ play. და ვითამაშოთ head to head, semi-pro ერთზე ვარ. აჰა, 15 item პაკი და 1125 ჯემი. დავალოდოთ და იძებ მოვწყვეტ, აბა ვის შევეჯიბრებით. დიდი ხანი არც მითამაშნია და შეიძლება ვერ მაგრამ ეს არ არის ძლიერი გუნდი. არც ისე ძლიერია. ეს ჩემი გუნდი. და ესეც ამ ვიღაცის გუნდი. დორტმუნდის ლოგოა. ოჰო. ნორმალურია. ნორმალნა. გავათამაშეთ დი ნატალე, ცოტას მიჭედავს. ბელინგემი. პასი გადაიტანა, პასი ტურ ეს ძველი ტური, ეს გამოსაცვლელი მყავს. ეს ბელინგემი. ბელინგემმა პასი ფერნანდო ტორესზე, ფერნანდო ტორესმა პასი ვერ გააკეთა და დაკარგეთ ბურთი სამწუხაროდ. კრუიფი, ბეკემ აქ ავართვით ბურთი, ტურამი კარგად თამაშობს. დი ნატალე პასი გააკეთა ბელინგემზე, ბელინგემის პასი ბეილზე, აღარ მოახერხა გაედო რაიმე ფინტის გაკეთება და დაკარგა ბურთი. წამოვიდნენ შეტევაზე, მაგრამ კალაფიორი კარგად თამაშობს. გააკეთეს პასი და გადავდივართ შეტევაზე. ერთი ცრუ მოძრაობა, პასი გააკეთა გარეთ ბეილზე, ბეილი ერთი ცრუ მოძრაობა, პასი, დარტყმა და ოფსაიდი. არ და გოლი გავიტანე, მე მგონი. კი, გოლი გავიტანე. კარგი, არა უშავს. კიდევ გავიტანთ გოლს. აქ რა ხდება? ეს უოლკერმა უკვე რატო დაიწია, არ ვიცი. კარგი, ნანჩო, უოლკერი, გარეთ ბეილი, ნანჩო, ისა, ფერნანდო ტორესი კაცო ვერ დაარტყა და ეტო თამაშობს კარგად, ეტომ დაარტყა და აიღო ეს ოფსაიდი, მაგრამ მეორე არ ჩათვლილი გოლი თამაშგარის გამო. კარგი. ცოტა უგერესად უნდა ვითამაშოთ. დე გეა. დე გეას პასი ნანჩოზე, ნანჩოს პასი ბელინგემზე, ბელინგემის პასი ფერნანდო ტორესზე და დაკარგეს ბურთი. და ასე დამთავრდა პირველი ტაიმი 0-0 და ორი არ ჩათვლილი გოლი თამაშგარის გამო. უფრო პრესინგით უნდა ვითამაშოთ. კარგად აართვა ბურთი ეტოზე გადაცემა, ეტო პასი კიდევ გააკეთა ცენტრისკენ, არა გაართვეს ბურთი და სამწუხაროდ წამოვიდნენ შეტევაზე. კრუიფი კარგად ითამაშა დაცვაში, პასი გააკეთა ბეილზე, ფერნანდო ტორესი შემოbrunდა, პასი გააკეთა ბეილი, დარტყმა და აიღო შმეიხელმა. აქ არ გამოვიდა ბურთის მიღება, კრუიფი. კარგი იყო კრუიფი აქ, ეტო, ფერნანდო ტორესი, ბეილი გარბის, ეს გოლი უნდა გაიტანოს, დაარტყია და გოლი. გარეთ ბეილმა გახსნა ანგარიში 1-0. და აი ასეთი გოლი გავუტანეთ შმეიხელს. ლამპარდი, აქ ბელინგემი, ფერნანდო ტორესი, პასი არა, არ გამოვიდა. კარგი. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ასევე დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. პირველი ვიდეოა ეს ჩემი. გულიტი, თური, ეტო, ეტოს პასი გარეთ ბეილზე, გარეთ ბეილი დაიძრა, გარეთ ბეილი მირბის დარტყმა და არა დაარტყი. აუ შინ. არ, სამწუხაროდ ვერ დაარტყა გარეთ ბეილმა და. ბურთი გადავიდა კალაფიორიზე. ორი ბელინგემის დარტყმა და აიღო ეს დარტყმა შმაიხელმა და ბურთი გადავიდა კუთხურზე. აქ არის შეცვლა, ბეილი ენაცვლება დემბელეს. აქ ცოტა ჩააწოდა, რა თქმა უნდა. მითან ჭედავს, ვერ აართვეს ბურთი. ქოლი, ტური, ნაჩო ფერანდესი კიდევ ერთი პასი და დამთავრდა შეხვედრა 1-0-ს მოვიგეთ ჩემმა გუნდმა. და ერთადერთი ბეილის გოლი. აქ ვთქვათ, SM Pro 1. აქ რა ხდება? დიდი ხანი არ მითამაშნია და აქ დიდი განახლებები ყოფილა. კარგი, აითემ პაკი კიდევ ერთი. ხო. კარგი, მოდი მეტი თამაში აღვიგვინოთ ცოტა. რაღაცა მივხედოთ. ასევე დამიწერეთ რჩევები თუ როგორ გავაძლიერო გუნდი, დავიყვანო 114-ზე ჯერ. ეს რა არის? ერთხელ ვითამაშე მე მგონი. აქ უნდა ავაღებო ფული, ხო? ხო, ეს განახლება და ძალიან კარგია ეს. ძალიან. ეს ქვა 30000 ძალიან კარგი, მე მგონი ფულები უნდა ავიღოთ 50000. შენ ჯემებზე ცოტა იქნება 15, ან ხუთი ჯემი რა არის. თამაშო. ეს რამდენია? 37 წამი დაგვრჩა, 80000. აქ რამდენია? აქ უნდა იყოს ესე 15 ჯემი და ხო, როგორც ვთქვი, აქ არის 30000. აქ რამდენია? 2000. 10. აუ, ჯემი, ხუთი ჯემი, რა მინდა, ჩქარ, ჩქარ, ჩქარ. არა, არა. ეს ძალიან აუ, ვერ მოვასწარი სამწუხაროდ 20000 და არა, კაი, 212000 და ჯემებიც ავიღეთ. ეს ძალიან კარგია. ეს რევარდი კიდევ ერთი. ხო. შევედი. კარგი. რამე გასაყიდი ხო არ გვყავს ფეხბურთელი? My players. ხო, მე ხარ დავუწყებ. რაღაცეებს. კარგი. მოდი აქ ერთი პაკი გავხსნათ 2500 ჯემი მაქვს მაგრამ და შემდეგ დავამთავროთ ვიდეო. აქ გული მიგზნობს, რომ რაღაც კაის ვერ დავაგდებ. ვერ დავაგდებ. საფრანგეთი. ბრესტში თამაშობს ეს ლა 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 ლა. კარგი. ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და შევხვდებით კიდევ სხვა ვიდეოებში. ასევე დამიწერეთ რა თამაში ვითამაშო. სხვადასხვა თამაშებიც მაქვს. დრიფტის თამაში, ქარ პარკინგიც მაქვს და ასევე დამიწერეთ თამაშებზე ჩელენჯები, რა თამაში გინდათ რომ ვითამაშოთ და კიდევ შევხვდებით. ნახვამდის და დალაიქეთ ვიდეო და ასევე გამოიწერეთ არხი.